მაღალღირსო მამა გაბრიელ ძვირფასო მამებო დედებო ძმებო და დებო ამა მონასტრის საძმოს მამებო და ძმებო გილოცავთ დღევანდელ დღეს ღირსი იოანე ზედაზნელის და მისი 12 მოწაფის ხსენებას ჩვენთვის ძალიან საყვარელი წმინდანების ხსენებას რომლებმაც საქართველოში მოიტანეს სამონაზვნო ცხოვრება და დააარსეს მონასტრები. აი დღევანდელი დღე დაემთხვა აღდგომის წარგზავნას და დღეს სახარებაში იყო წირვაზე წაკითხული ასეთი სიტყვები უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი ის ესაუბრა ბოლოჯერ იუდეველებს და უთხრა რომ სანამ გააქვთ ნათელი ირწმუნეთ ნათლის რომ იყოთ ძე ნათლისა და შემდეგ ამბობს რომ მე ვარ ნათელი სოფლისა რომელიც მოვედი სოფლად რომ გქონდეთ ნათელი და არიაროთ ბნელში აი ძვირფასო ძმებო და დებო ეს ნათელი მოიტანა ჩვენთან წმინდა ნინო მოციქულთა სწორმა და მოიტანეს 13-მა ასურელმა მამებმა და თუ წმინდა ნინო მოიტანა ჩვენთან ქრისტეს სარწმუნოება ეს ნათელი ქრისტესი როგორც გითხარით ასურელმა მამებმა მოგვიტანეს ჩვენ სამონაზვნო ცხოვრება ესეც არის უდიდესი ნათელი ქრისტესი და თუ შეიძლება ითქვას ეს არის გზა სულიერი სრულყოფის განმხრთობის ღმერთის თვისებების მიმსგავსების თუ აი რომ წარმოიდგინოთ განსხვავება ამათ შორის შეგახსენებთ უფალი იესო ქრისტეს საუბარს დიდარ ჭაბუკთან რომელიც ეკითხება მაცხოვარს რა გავაკეთო რომ საუკუნო ცხოვრება დავიმკვიდრო და უფალი ეტყვის ცნებები იცი კაცი არ მოკლა არ მოიპარო არ იმრუშო პატივი ეცი მამას შენს დედას შენს არ მოიპარო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ის ეტყვის რომ ეს ყველაფერი ბავშვობიდან მეო დაცული მაქვს ვიცაო მაშინ რომ არ გონოდა მას რომ მიაღწია უკვე ყველაფერს დაამდაბლა უფალმა და უთხრა რომ აი შენ თუ გინდა რომ სრულყოფილი გახდე სრულყოფილებას მიაღწიო მაშინ მიატოვე შენი მთელი ქონება გაყიდე დაურიგე გლახაკებს მე გამომყევი და გექნება საუნჯე ცათაშინა აი ძვირფასო ძმებო და დებო ეს ორი გზა თუ პირველი გზა რომელსაც მიუთითებს უფალი რომ დაიცავ ცნებები არა კაცკლა არა იმრუშო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს არის სავალდებულო ყველა ქრისტიანისთვის იმისთვის რომ სული ვიცხონოთ აღსარება ზიარება საეკლესიო ცხოვრება მარხვა ლოცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს არის ყველასთვის მაგრამ აი ეს მეორე სიტყვა რასაც უფალი ამბობს რომ თუ გინდა სრულყოფილი იყო გააყიდე მთელი შენი ქონება დაურიგე გლახაკებს და მე გამომყევი და გექნება საუნჯე ცათაშინა აი ეს უკვე არის გზა სრულყოფილების აი ეს აქ კარგად ჩანს ეს ორი მხარე ქრისტიანული ცხოვრების და ეს გზა მოგვიტანეს ჩვენ საქართველოში დაამკვიდრეს ღირსმა ასურელმა მამებმა არის გარკვეული ცნობები თუ არ ვცდები წმინდა გრიგოლ ფერაძე წერდა ის იკვლევდა ქართულ მონაზვნობას და როგორც მე მახსოვს ის ერთ ადგილას ამბობს რომ თავის სამეცნიერო ნაშრომში რომ ასურელ მამებამდე ძალიან იშვიათი კერები იყო საქართველოში მონაზნური ცხოვრების ტიპის მსგავსი ასე ვთქვათ პატარა კრებულები 1 2 3 ძალიან კანტიკუნტად იყო მაგრამ აი ასურელმა მამებმა მოიტანეს ნამდვილი მონაზნობა თავისი მთელი წესით, განგებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამან შეცვალა საქართველოში ჩვენი სულიერი ცხოვრება, განაპირობა შემდგომი განვითარება, თქვენ იცით რომ ჩვენი მონასტრები იყო ძალიან დიდი სამეცნიერო კერებიც და აი სწორედ ეს მიმართულება სრულყოფილების, რომლისკენაც ქართველი ხალხი ყოველთვის განსაკუთრებით მიუტოდა და დიდ სიმაღლეებსაც მიაღწია ბევრმა ჩვენმა წინაპარმა აი ეს მათი მოტანილია და ჩვენ ამისთვის მათ მადლობთ და უფალს მადლობთ მათი მოვლენებისთვის და მადლობთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ვინაიდან მინდა გაგახსენოთ რომ როგორც წმინდა ნინო მოგვივლინა ჩვენ დედა ღვთისმშობელმა მისი გამოცხადებით არა აი სწორედ ზუსტად ასე ასურელი მამების გამოემართნენ საქართველოში ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის გამოცხადების შემდეგ და ალბათ გახსოვთ ეს მათი ცხოვრებიდან რომ თვით კათოლიკოსი ევლავიუსი და მეფე ფარსმანი დახვდნენ მათ, როდესაც საქართველოში შემოვიდნენ, რატომ? იმიტომ რომ იცოდნენ მათ უკვე მათი მნიშვნელობა.
რადგან ანგელოზები გამოეცხადნენ კათალიკოს ევლავიოს და უთხრეს რა ადამიანები მოდიან და რა მისია აკისრიათ მათ. ამიტომ პირადად გადიან მეფესთან ერთად კათალიკოსი და მეფე და მათ ხვდებიან. როგორც მათი ცხოვრებიდან ვიცით, პირველად ისინი მივიდნენ სვეტი ცხოველთან, მაშინ მირონდინარე იყო ჯერ კიდევ სვეტი, წმინდა სვეტი, ცხოველს ყოფილი და ემთხვიენ სვეტს და შემდეგ უკვე დამკვიდრდნენ აი ამ წმინდა ადგილზე. აქ ცხოვრობდნენ და აქაც ღვთისმშობელი გამოეცხადა მათ და დაავალა მთელ საქართველოში წასულიყვნენ და მონაზვნობა დაეარსებინათ და რამდენიმე მათგანი ეპისკოპოსიც გახდა, როგორც იცით თქვენ და მრავალ სასწაულს ახდენდნენ და დღემდე არიან ჩვენი მფარველები და ჩვენთვის მლოცველები. დღეს ჩვენ ძალიან ვინუგეშეთ მამებო, განსაკუთრებული მადლია ამ მონასტერში, განსაკუთრებით გვიყვარს ჩვენ ყველას და ვევედროთ ჩვენს ძვირფას ღირს ასურელ მამებს, რომ დაიფარონ ჩვენი ქვეყანა საქართველო, გაამთლიანონ, გააძლიერონ, ევედრონ უფალს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ეკლესიისთვის და რა თქმა უნდა დაიფარონ და გააძლიერონ ეს მონასტერი. თქვენ მამა გაბრიელ, მადლობა თქვენი მოღვაწეობისთვის და თქვენი წინამძღოლობით ეს მონასტერი ღირსმა იოანე ზედაზნელმა და 12 ასურელმა მამამ, მისმა მოწაფეებმა დაიფარონ და გააძლიერონ და გაამრავლონ და ჩვენ საქართველოში მონაზვნობა აღორძინოს უფალმა მათი ლოცვით და გაამრავლოს. ერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ.